და დავიწყოთ მაშინ ხის ჭამა. რატო არ ვჭამ ხეს? რა? რა შემწვარი ქათამი ხალხო. ჭოკის წონა რატო არ ჩამოთვალე? მაგარი სტრატეგია. გავიდა, გავიდა, გავიდა! სიტყვები, რომლებიც იწყება ასო ვაი სკვად. დღეს გვექნება კატეგორიების თამაში. შევეჯიბრებით მე და ბარბარე vs გიორგი და ლიზი. სხვათა შორის ლიზის ხარტია. კი, რაღაცაში უცებ იცის წამოწა. და ეს კაცი აქ იმიტომ ზის, რომ უბრალოდ კითხვებს დასვამს. გაურკვევლობაში მოხვდი და არ ელოდა რომ გადავიღებდით და ესე შემოსწრებულზე მოვიყვანეთ კითხვები და დასვას. ასე რომ მზად ხართ? მე არ ვარ მზად, მაგრამ ჩემთვის ბარბარე არის მთავარი საყრდენი ამ აი სულ წყვილად. ჩემთვის გიორგი. ძალიან მანამდე მეგობრებო, არ დაგავიწყდეთ, გამოიწეროთ არხი, იმიტომ რომ ამათ არ ახსენდებათ ეგ რო გთხოვონ. ჯიდის სკვადის არხი გამოიწერეთ ყველას და გამოწერილი ყავს უკვე. აა, ყველას გამოწერილი ყავთ, კაი, მაშინ დაიკიდით. დააკომენტარეთ. ხო, მოკლედ კითხვები საკმაოდ რთულია, ალბათ ზუსტ პასუხებს ვერ იტყვით. ვისი პასუხიც უფრო ახლოს იქნება, მის პასუხს მივიღებთ. რამდენი წვეთი წყალია ერთ ლიტრში? წვეთია, და საიდან ავიცოდე? ლიზი, წვეთი იოდისოდენა, ხო? აი, რამხელა რამდენი წვეთი იქნება? კაი, ჩვენ ვფიქრობთ, რომ არის 30000. ეხლა რა იყო, ზომა აქვს თუ რა ჩვენი? აი, როგორ უნდა გაძავ, იცი, კაპლით 25 წვეთს რო იტყვი გულის დასასმიდებლად. ამოიწერა დრო აღარ მაქვს თქვენ ის. 100. 25 ჩვენ. კარგი. თქვით? ჩვენ ვამბობთ 25000. თქვენ? 100,000, კაი. რამდენი? ბევრია? კარგი, პასუხი არის 20000 წვეთი. მართლა? ერთი ქულა თქვენს ეკრანებზე მეგობრებო. რამდენი დღე გაგრძელდება 1 მილიონი წამი? 60 60 60. კალკულატორი შეიძლება? კაი, გამოთვლის გარეშე ხა თუ გამოუთვალებთ კალკულატორი ავიღეთ, არ შეიძლება. გავარწმუნე. ჩემი აზრით წამი, ხო? ხო, 1 მილიონი წამი. აი, ბრმად ვთქვათ რა. მილიონში რამდენი ნულია? თქვით, თქვენი ვარიანტი. 100 დღე. 50 დღე. კაი, ჩვენი აზრით 40 დღე. ხო, მიღებულია არ უნდა ამდენი ფიქრი. ბევრია ესეთი. 11 დღე, პასუხია 11 დღე. ჩვენ დაგვეწერა მეორე ქულა. ვამბობდი. ერთი დღე. შენ უფრო ახლოს იქნებოდი. მე ერთ დღეს ვამბობდი, ხო. კარგით, ეხლა უცნაური კითხვების მორიგი სერია. რამდენი იმერული ხაჭაპური უნდა დავადოთ ერთმანეთს, რომ თბილისის ანძის სიმაღლე კოშკი ავაშენოთ? იმერული, ეს ვინ გამოთვალა? სტანდარტული იმერული ხაჭაპური, აი იმერეთში. ხელია იმერეთს. რამდენი მეტრია და? დაახლოებით არის მე მგონი, არ ანუ არ მახსოვს ზუსტად, მაგრამ 100 რაღაცა მეტრი ხო, 150-დან 200-მდე მაინც იქნება. თბილისის ანძაზე გიორგი ნამყოფია, უნდა ვთქვათ, უფრო მეტი შანსი აქვს რომ ეს ახლოს. 300 რო ვთქვათ? კარგი, ხაჭაპური არის დაახლოებით, რავი, 2 სანტიმეტრი. მილიონ ნახევარი. რა? რა მილიონ არა, ნახევარი? ბოდიში, 150 სხვა გამოთვალა, ლიზი, 150000. ეხა შენ ცუდად გამოთვალა. 150000. 15000. ვაი, შენ რაც უნდა ის თქვას, შენ რას იძახი? ჩვენ ვთქვით 150000, თვითონ 13700 ხაჭაპური უნდა. ანუ სწორად გამოთვალა. 13,000 არა ინტერესი. ძლივს მეგობრებო მოიპოვა ნანა და ბარბარემ ერთი ქულა. ჩვენ ამათ ორი ქულა. რამდენი კალორია ერთ ცალ საშუალო ზომის ფანქარში? თუ მას შევჭამთ. ხო, თუ შეჭამთ. ალბათ იქნება ესე ნული. 150. აი, უბრალოდ გარტყმაზე არა, ვამბობ. ხუთი. აი, იყოს 50, ლიზის მენდობით. თქვენ? ხუთი. კარგი. სწორი პასუხია 0, რადგან გრაფიტი და ხე ადამიანის ორგანიზმისთვის ენერგიის წყარო არ არის. იქნებ რა შეიცავს საღებავი? გააჩნია. და დავიწყოთ მაშინ ხის ჭამა. რატო არ ვჭამთ ხეს? არ ვიცი, სად არის იყავი ამ შემთხვევაში. პროფესიონალი დიეტოლოგები. შემდეგი უცნაური კითხვა. კი, რამდენი ლიტრი ღვინო ჩაეტევა ოლიმპიურ საცურაო აუზში? ოფ. ოლიმპიური საცურაო აუზი მეგობრებო, არ არის აუცილებელი გამოთვალოთ, ეს არის სახალისო თამაში. ჩემი აზრით- დაიკიდეთ. საცურაო აუზი. რამდენი მეტრი? ეხლა წარმოვიდგინოთ საცურაო აუზი. დაშალოდ 40-50 ვიტყოდი რა. თქვენ? 500,000. შენ რამდენს იძახი? 40-50. 2.5 მილიონი ლიტრი. შესაბამისად გაიმარჯვა 250 ტონა, ბიჭო? იმიტომ რომ წყალი ზოგადად მოცულობაში ძალიან დიდია. ოკეი. რამდენი ადამიანი უნდა დადგეს ერთმანეთის მხრებზე, რომ მწვერვალ შხარას მისცვდნენ? რამდენია შხარა? სხვა შორის მოცემულია ამ კითხვაში 5201მეტრი. როგორი ადამიანი? როგორი და აი სკანდინავიელი, დანიელი, მაღლები. რა სიმაღლე? რა სიმაღლე? ადამიანი უნდა ზოგადად? საშუალოდ. აი მეტრა უცებ, უცებ. აი, მეტრო გავხუთი რამდენი თქვა? 2 და 5 და 2 და 6. 2 და 6 გამოვაკელი ერთი სამი. 500 კი არა. 2 და 2. 2 და 2. 2200. ჩემი აზრით 2200. 2000. ძალიან ეს უკვე ძალიან ახლოს ხარ, ციფრები მოცემულია და ძალიან ზუსტად უნდა დაითვალოთ. 2200. 1800, 900. აუ, ვერ ესე არ კარგი, არ შეგიძლია წააგე ეს ნიშნავს. რამდენია? 3000 ადამიანი. სამი? კიდევ არ. ეს ერთი ადამიანის საშუალო სიმაღლე 1.66 აქვს მითითებული რა ვქნათ, ეგრეა რა. და ეს ციფრები არ არის ზუსტი, ეს არ არის ზუსტი მეცნიერება, ეს უბრალოდ თამაშია მეგობრებო. რამდენი კილოგრამი შოკოლადია ნაჭამი დედამიწაზე ყოველ წამში? ანუ ეხა სანამ პასუხს გასცემთ, უკვე აკლდება ეს და იმატებს ეს რაოდენობა. რამდენი კილოგრამი? რა ვიცი, ჩემი აზრით წამში რამდენი კილოგრამი იჭმევა დედამიწაზე? დედამიწაზე რა რაოდენობა ადამიანია? წამში როგორ მოასწრებენ, რა ვიცი. რა ვიცი, წეღან როგორ მოასწრებენ? 500 000 მილიონი. ერთის დაღეჭვას. ნახევარ მილიარდი. არ არის. აი, შენ ამბობს 500 მილიონს, ჩვენ ვამბობთ 500 000. ყოველ წამში ერთ კილო. всё, მოხვდა. მარტო გრამი. არა კი რა ჭამს რამეო. აი, მილიონი უფრო ახლო თუ ისა? 200 კილოგრამი. რა? აუ, არა, გამაცადეთ ჩვენ რა, აი შევთანხმდეთ და ისე ვთქვათ და ისე აი, არ იგარდო. პასუხი, რა შეთანხმება გინდა? ხო და აი, არ ვეთანხმებით, პირდაპირ თქვენ შეთანხმდით ერთმანეთს. ჩვენ რატო გვეჭკუებით? ლიზი 200 კილოს მარტო ჩვენ ვჭამთო თვეში. წამი, მორჩა. თვეში არა. რამდენ მილიარდ ადამიანს? არა, არა. ეხლა კიდევ უცნაური კითხვა მეგობრებო და კარგად მოგვიგიზმით. ადამიანის სხეულში არსებული ყველა სისხლძარღვი რომ გადავაბათ, რამდენჯერ შემოulis ის თბილისს? თბილის? ეს ვინ მოიფიქრა? თბილისის ტერიტორიული ფართობი მეგობრებო. 800. 2000 ჯერ. რა 2000 ჯერ რაცა? არ მგონია აი, მაგ შეთანხმდით ერთი ადამიანის? ხო, ერთი ადამიანი დედამიწას უვლის ზოგადად ადამიანის ისა სისხლძარღვები რომ შემოყარო. აა, შენ ეგ ინფორმაცია იცი ანუ. დედამიწას უვლის. აა, თუ დედამიწას უვლის. და ხა წამიგე თბილისს რამდენჯერ შემოუვლის? კი, ერთ ცნობილი ამა თუ დიდი ნანა შეთანხმდით. ერთ ცნობილი ფაქტი არის, რომ ადამიანის სისხლძარღვები რომ გადააბა, დედამიწას წრეს დაარტყამს. ხო და ეხა თბილისი ნახე რამდენი თბილისზე რამდენი 500, 700? 1, 2 და 3 დააფიქსირეთ თქვენი პასუხი. 1000 ვთქვათ. 1000 ცოტა. არა, 2000 ვთქვათ. 900, 900. 2000. შენ? 2000. ნანა ძალიან ახლოს იყავი 1000. 1000 ჯერ შემოუვლის თბილისს. როგორ იყო ახლოს? ჩვენ ვართ ახლოს. 1000 ხო ზუსტად. წეღან და არა, ეგრე მერე ყველაფერს ჩათვალოთ. ამბობს, კაცო, ეგ ნანა იძახის ნაურად. უბრალოდ და შენ არჩევენ. გაკვირდება მერე. რა შემოვიგეთ? დიახ, ვერ მოიგეთ. ხუთი ქულა. საკმარისია. რამდენ ხანს დაჭირდება თვითმფრინავით მზემდე მიფრენა? მზე, რა ვიცი, არ ვიცი ეს ეხლა. თვითმფრინავი. ძალიან თვითმფრინავი რაკეტით ხო იცი? შეუძლებელია. 800-ით. შეუძლებელი, აქ ეს პასუხი მიუღებელი. სისხლძარღვები უკვე გადააბი? ნული კალორია ხო იყო? არა, სისხლძარღვები ის შესაძლებელი იყო. ის გადააბა სისხლძარღვები. რა ვიცი, ჩემი აზრით ერთი რამდენი წელი დასჭირდება მაშინ ესე გეტყვით. რა ვიცი, ექვსი წელი. ერთი 40 წელი. და სწორი პასუხია 20 წელი. ანუ ახლოს ვართ. შენ ვარ უფრო ახლოს. როგორ ხართ ახლოს? ექვსი წელი მეთქი და. მაგარი ახლოს ხართ. მე ძალიან ახლოს ხარ. დავაი დააჯექი და მოიცა, ეხლა როგორ იყო? მზის სინათლე. არა, ჩვენ 4-3. ოთხი ხუთია. ოთხი 4-5. კიდევ ერთი კითხვა. ვაუ, მიდი. რამდენი თბილისი ჩაეტევა საქართველოში? რამდენი თბილისი ჩაეტევა? საქართველო ფართობით, რამდენია ანუ ფართობი? თბილისის ფართობი რა. ბიჭო, რუკაზე შეხედეთ ერთ წამს და წარმოიდგინეთ არ გვინდა შეხედვა რა, თუ შევხედე არა, გამოვხიდე. შეხედეთ გონებაში, შეხედეთ ამ რუკას და თბილისი დაინახეთ რამდენია. წარმოიდგინე რუკა და რუკა არა, არა, 15-იც და 20-იც ჩაეტევა ჩემი აზრით. 20 ჩაეტევა ჩვენ ვიძახით. ჩვენ ვიძახით 19-ს. მეც. აი, ჩამოყალიბდით თქვენ ერთმანეთს გუნდურად არ თამაშობთ ძმებო? ჩვენ მაინც მოვიგებთ თუ მეტი გვიქნება რომელიმე ეს 19-ს იძახიან. არა, არ ვიძახით, ეხლა თქვენ თუ შეცვლით, ჩვენც შევცვლით. ხო, მეტი თუ ნაკლები რა, მაგაზე მიდის თქვენ ხო თამაში. თქვით? 18 და 20. კარგით, სწორი პასუხია 138. აჰა, 70-ს ვამბობდი. რა? 138 თბილისი ჩაეტევა ო, საქართველოში. მოსახლებაზე არ უნდა მეფიქრა. 5-5. რამდენი ყვითელი მარშრუტკა უნდა დავაყენოთ ერთმანეთის მიყოლებით? აუ, ყვითელი მარშრუტკა. ხო, რომ თბილისიდან ბათუმამდე გზა შეივსოს. ანუ საცობი როგორიც არის ხოლმე ზაფხულში, ხო იცით, აი რამდენი ავტობუსი უნდა დავდოთ? ხო, რამდენი ავტო, რამდენი მწვანე მანქანა ავტობუსი? შეხვდებოდა. თუ ისე სკოლის ავტობუსი. მე. ყვითელი ავტობუსი. 80000. ისე შემომხედა რა ფიქრობ. კაი, ჩამოყალიბდით დროზე რა. კილომეტრი იცით, საშუალო და მარშრუტკა 6 მეტრი. დრო, არ უნდა ამდენი ფიქრი. და ამდენი ფიქრი რომ და მეც დავხვიდი. 180 000. და ეს ტური მოიგო გიორგი და ლიზიმ. 66000 რაღაც. ოკეი. არა და პეტრო დაახლოებით 62000. 62000 უნდა? არ აპირებდა გიორგი ამ თამაშის მოგებას, მაგრამ შემოეგო. ის შემომეგო. დავიწყოთ მეორე ტური. აბა, ნანა, მოძლიერდით ეხა. ესე იგი, თამაშის წესი მარტივია, ქრისტესია დაასახელებს რაღაც კონკრეტულ ნივთს ან რაოდენობას ან ასე შემდეგ და ჩვენ უნდა ვთქვათ ამა თუ იმ X რამდენს ვიტყვით. ქართული კერძები. აი, ხუთს დავასახელებთ ჩვენ 30 წამში. რამდენს იტყვით? იმათმა 6 თქვა? მე არა, აი ამათ ჩვენ 6 ვიტყვით. ექვსს, ჩვენ შვიდს ვიტყვით. კაი, ვთქვათ 30 წამში 7? 8-ს ვიტყვით. 8-ს იტყვით? ნახე უყურე, ამდენი ხალი არ უნდა გქონდეს საფიქრელად. კაი, თქვი. ვთქვათ? კი. ხაჭაპური, ხინკალი, წვადი, ოლივიე, მარგარიტა არ არის. ხაჭაპური, აჭარული ხაჭაპური. აჭარული და ბორანო, სირონი, სინორი. ეს გადავიდა თავის. რა სისულელეა? შემწვარი ქათამი, რა სისულელე? შემწვარი ქათამი, ქაბაბი. ქართული საჭირო. რა შემწვარი ქათამი, ხალხო? მაგარი ქართულია? ერთ წუთი. არცად არ ტოვენ შემწვარ ქათამს. თქვი, ათი. ხაჭაპური. ავიდა 30-ზე. მაგრამ შენ არ უნდა ჩარეულიყავი ჯიგარ. აა მართლა? ნო, გიგანახე აჭარული საჭმელები არის. არა, არ უნდა ჩაერიო, ერთმა უნდა ჩამოთვალოს, ორმა არ უნდა ჩამოთვალოს. კაი. ეს შევიდა ეგრევე აზარტში. არა, მე ამ ქულას არ ვიცი, მე არ კაი, ხო. პროფესიონალი არა, არა მარტივად ჩამოთვლადი იყო, მაგრამ კაი, ჩვენ შეგვეშალა, ლიზიმ არ იცოდა ეგონა რომ გუნდურად უნდა ეხლა ესენი არ თვლიან თუ თვლიან ესენიც არა, და ვთქვი, აღარ გამოლდება. თვლიან. ამათ ეკუთვნით ეს ქულა. შემდეგი. აუფ. ლიზი უკმაყოფილოა. სპორტული სახეობები, ვინ უფრო მეტ სპორტის სახეობები. ვინ უფრო მეტ ბარბარე მიცის მაგარი სპორტული შვიდს ჩამოვთვლეთ ჩვენ. მე ვერ ჩამოვთვლი. კაი, რვა. საათი აქ. რვას ჩამოვთვლით? იმერით ვითვლი. არ ვიცი. ამდენი სპორტ. რვას ჩამოვთვლით? მიდი. წავიდეთ. ჩართე 30 წამი. 1 2 წავიდეთ. 3. ფეხბურთი, ჩოგბურთი, კალათბურთი, ტენისი, ჰოკეი, ისა, მაგიდის ჩოგბურთი, ჩოგბურთი ვთქვი ხო? კი. შვიდზე ხარ. აა, ისა, აის სკეითინგი. ეგ ხო თქვი ჰოკეი იგივე არ არის? არა, აის სკეითინგი სხვა არის. აა, ოკეი. და ცურვა. ოჩო. ჭოკით ხტომა რატო არ ჩამოთვალე? მე მეგონა მაგას იტყოდა ეგ მახსენდება ხოლმე. მე მქონდა ეგ პირველი. 20 წამში დახურა ბარბარემ. 2-0 ლიზი, ჩვენ სასარგებლოდ არა. შემდეგი. ვინ უფრო მეტ ზღაპრის გმირებს ჩამოთვლის? ზღაპრის გმირებში მე არ ვარ, შენ? ოთხი. ჩამოთვლი. კაი, ვაჭრობა დაიწყო. შვიდს ჩამოვთვლი, 30 წამი ბევრი დროა. ბევრი დროა 30 წამი, შეგახსენებთ მეგობრებო. მე მუთუნოდი გაიხსენე კირას და ნიტასი და ეგ არის. იმან უკვე ჩამოთვალა თითებზე ულაგია. არა, არა. ესე ულაგია. ეს არის რაპუნცელი. 9-ს? 10. კაი, ჩამოთვალე. დაიწყო. ჩამოთვალე. ბარბარე 1 2 3. წითელქუდა, ნაცარქექია, არიელი, რაპუნცელი, ანა, ელზა, ანა, ელზა დევი. არ არის ერთი. არა, სხვა. რამდენია? დევი, მოანა. მე რამდენია იქ? მეცხრე არ იყო? არა, მერვე. წითელთმიანი. ისა, ტარზანი. სტიჩი. აუ ხო, გაგეხსნება. რატო ცუდი ინფორმაცია ის არის, რომ ეს 34 წამზე იყო. 37 არა, ეგ უნდა გაგეჩვენებინე მაშინ. არა, გავაჩერე. აბა, რა თქმა თქვენ შეგეთვალათ ერთი? მაგის გამო ჩაგეთვალეთ თქვენ ეს ქულა ჩაეთვალა გიორგის. სოციალური ქსელები, ვინ უფრო მეტ სოციალურ ქსელს ჩამოთვლის? თქვენი აზრი? სამი. მე 12 და ჩამოვთვლი. 12 ჩამოთვლი? კი. მიდი. თქვი, უცებ, თქვი, ვაჭრობა თუ მეტ შეგიძლია. 12-ს ჩამ. ბარბარე, შენ არ შეგიძლია? შეგიძლია მეტი. შენ ჩამოთვალე, კაცო. კაი, მოდი შენ გააზრდე ვინე ამათ და ერთი წელი ჩაიშლება. მაგარი სტრატეგია. დაიწყო გიორგი და ლიზი იწყებენ. 12? всё, თქვენ იწყებთ. ჩამოთვალო? კი. 13-ს ვერ იზამ? გიორგი, 1 კაი, დაიცადე წამ. არ მიბურღო ტვინი. 1 უბრალოდ ჩემთვის ჩამო. ეხლა თვითონ არ უნდა მოროა. 1 2 3. მესენჯერი, Facebook-ი, YouTube-ი, LinkedIn-ი, Instagram-ი, WhatsApp-ი, Telegram-ი, Signal-ი, ბირეალი. გაჩერდი ეხლა ნუ მიფანტავ გონებას. ბირეალი, კიდე რა იყო? Pinterest-ი, როგორც ნანამ თქვა. და რა კიდე? სად მივწერდი ტიპს? გავიდა, გავიდა, გავიდა! ეს არ ეუბნება ხოლმე აცდის. რა მაინც რა გაუხარდა. ანუ აი ესე არის ჩართული. ჩაგვეწერა მესამე ქულა. კარგი, შემდეგი კითხვა მეგობრებო. სიტყვები, რომლებიც იწყება ასო ერთს ვიტყვი. სიტყვები თუ დავთქვათ? 11-ს იტყვი? 12-ს იზი ნახე აქეზებს, ტყვიო. 12. ისე დაფიქრდით. აუ, ამას უვანჯიში ახლა. ყოს როგორ სიტყვა ხო? უცენზურო სიტყვას არ მივიღებ. 11. 12. ნო, არც. კი. კარგი, 1 ყველა ვარიანტში თქვენ გიწევთ. 2 3. ყაყაჩო, ყიყლიყო, ყაველაშვილი, ყოლბაია, აუ გვარებ. ყური, ყელი, ყაბაყი, ყურწქვიტა, ყიყლიყო ვთქვი, ხო? ნახო, ბოლო წამებში რამდენად შეტოპავს და რა. ყორღანი, ყუმბარა და ორი დარჩა. აუ, მოვი, წავაგეთ. წააგეთ. 40 წამია მეგობრებო. ბიჭო, ჩქარზე გაგვ ჩართული შენ დრო. ჩქარი 30 წამია. სიტყვები, რომლებიც მხოლოდ სამი ასოსგან შედგება. სამს ვიტყვი. ისევ იმ თემატიკაში ვართ? აუ რა, ძალიან ცუდი მასში ჩავჯექით ეხლა რა. სამ ასოში რა უნდა დავთქვა? როგორ ძალიან ბევრი სიტყვაა. 4. 5. მე ვერ ვიტყვი, ვერაფერს არ მახსენდება საერთოდ. კარგი, გიორგი შეგახსენებთ წინაზე ექვსიო. მეტი მოინდომა და წააგო. ბარბარე 6 ამბობს? არა, კი, ექვს მივიღე არა უკვე. ამბობს, არა ამბობს. თქვენ თქვით 7 და? მივიღე ექვს. არა, სტრატეგია რა, მე? 1 2 3, დაიწყო თაიმე. ზე, ასო, ალი, ანა, ერა, რა? ერა, ერი, ერი. შო მორჩა, მოვიგეთ. ეგრე ხა ერა, ერი, ერო, ერუ, ეროვ. ინა, ხეი. ლია, აი მორჩა. მოიგო. ბეა, მე არა არის. სახელი. ბარბარეს ეხსნება იმ დროს რა, ის 30 წამი რო იწყება ეხსნება. მაშინ არა, მანამდე არ კარგი, საშუალებები, რომლითაც შეიძლება გადაადგილება. აა, აუ, ე ბიჭო, რა ვიცი. 11. მიდი, მიდი, ხო. 12. რომელი? რამერი? 12. გაყევით, გაყევით. მიდი, თქვენ თქვით, ეხლა 13, ლიზი, თქვი. იმას ქნა. ე ბარბარე, დავაი, მიშვებ თქვი. 13. მიდი. წავიდა. სნოუბორდი, ველოსიპედი, სკუტერი, როლიკები, ეს მეორე რა ქვია მაგას? ესეთი სკუტერი როა. კაი, მოპედი, მოტოციკლეტი, ავტომობილი, ფეხომობილი, პეშკომობილი, კაი, ეს ისა რა ქვია. ფეხომობილი თვითმფრინავი, უკან ჩადის. ვერტმფრენი. 10. ბოინგი თვითმფრინავად არ ითვლება? პარაშუტი, პარაპლანი, თხილამური, 13. დრონი. 13. დრონი. რა დრონი? დრონი. მოიგო. რა დრონი, წავიდა დრო 32 არა, 13 თქვა. 13 ვთქვი ადამიანის მანამდე. გადაადგილება არ ყოფილა და ეგ ბარბარე ქრისტესია ლაპარაკობდა. ხუთი გიორგი მოიგო ეს ქულა. რა ხუთი? ხუთით ორი. ქართული ფილმების სათაური. აუ, ქართული ფილმების სახელი. აუ, ქართული ფილმები საერთოდ არ ვიცი. არ მე არ მახსენდება. ფიქრობს თან და შვიდი. შეიძლება. შვიდი? დავაი, რა სიტყვით აბა? შვიდიო. 8. აი თქვენ. 1 2 3. მაინც ვერ მოიგებ. ცხელი ძაღლი. მტვრის გემო. ეგ სერიალებია. მიმინო. სერიალებს რა მნიშვნელობა აქვს, რაც ფილმია მე. ფილმია. ქართული ფილმი შედება. სიყვარული ყველას უნდა. უდიპლომო სასიძო. დავიჭერე. ქართული კიდე რა არის? მგლები. ყველა სერიალს. ვოლკები. ჭრიჭინა. კუჩხი ბედინერი. საკმარისია დათა მორჩა, დრო მორჩა. 9 იყო. სერიალები იყო. სერიალები იყო. ხო, ფილმი არ იყო. კაი, ეგ არის, ძალიან კარგია. ჩაეთვალოს ალბათ ეს. ვერ ამოფაჩეთ? კაი, ჩავქალოთ, ჩავქალოთ. ვერ ამოფაჩეთ? 5-3. კი ბატონო. ადამიანები, ვინც ჯიდის გვადის არხზე გამოჩენილ ან ეგ შენ თქვი. უნდა ჩამოვთვალო? კი. 16. ჯიდის გვადის არხზე. რა 16? რა 16? უცხოები არა, ჯიდის გვადის წევრების სიტყვებია. 16-ია ბიჭო, გოგო. ჯიდის გვადის წევრები უნდა ჩამოვთვალო? ყველა ნებისმიერი ვინც გამოჩენილა. დავაი. ერთადერთი კითხვა, რაზეც ლიზი პასუხისმგებლობას იღებს 16. ლიზი იმენა 16-იო. არა, მე არ ვიცი. კარგი, დავუთმოთ ლიზის. 1 კაი, დაიცა, დაიცა, ვაფშე შენ, დაიცა. კაი, ვიტყვი, დაიცა. 16. დავაი, მიდი ლიზი. 1 არა, 16. არა, არა, განებე. 1 2 3. ქრისტესია, გიორგი, იოანე, ბარბარე, ნანა, თამარი, მე, თეონა, ნინოც გამოჩენილა, მამაოც გამოჩენილა, მაშოც გამოჩენილა, კირაც გამოჩენილა. ყველა ოჯახი. ნიცა, მილა, მიშა 15. ერთი გინდა. და რეზი გამოჩენილა. რამდენიც გინდა აგერ. 16. აგერ ესეც გამოჩენილა. გუკა და ყველა გამოჩენილა რა. მე მარტო ოჯახი იქცა. ბიჭო, 27 წამში შეძლო ლიზიმეს ყველაფერი. ვინც გამოჩენილა ყველა. ჯერ ბევრი არ ყველა არ რაღაც შიგნით რო ხარ, ვერ ხვდები და მე დათვლილი ვარ და ვიცი რომ რამდენი თანხა ვარ. კაი, всё, მეგობრებო გაიმარჯვა, თუ წავაგეთ, თუ მოვიგეთ, რა ხდება? 4. 5-4-ია. 4-5-ია. ვერ გაიმარჯვა მეგობრებო. ბოლო აღარ არის? მეტი აღარ არის? აღარ არის. კაი. აუ გავწიფდი. ანუ ოჯა, ლიზი მართლა სანიმუშო ძალიან. ამისთვის ეზოდებოდა ბოლო ტურის. თამბექი დადო ლიზიმ სერიოზული. დედამთილისგან ერთი ქულა. ერთი კი. რა სიამოვნო იყო თქვენთან ერთად თამაში, მეგობრებო, აბა წავედი მე წავსვამ. არ დაგავიწყდეთ ჩვენი ახლის გამოწერა და ლაიქეთ ვიდეო და გელოდებით შემდეგ ვიდეოებში. მეც ვიტყვი რა ერთს. მოკლედ ვიდეოების დადება მე მგონი დასტაბილურდება და დაიწყო, ასე რომ შევხვდებით შემდეგ ვიდეოში. დროებით. დროებით.